მოგესალმებით ჩემო მეგობრებო და აროს არხის სტუმრებო და აროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროს არხზე და აროს საღამოს გაშლა. ვისაც გაინტერესებთ ჩემო კარგებო საღამოს გაშლა და ინფორმაცია თქვენთვის. Როგორ ხედავთ თქვენ ამ სამყაროში? Ვნახოთ ტარო როგორ ხედავთ ამ სამყაროში, ვინ ხართ, რისთვის არ თმოსული და როგორ გაგიმართლებთ? Როგორ გაგიმართლებთ? Ნახოთ. თქვენთვის გაიშება ოშო ძენ ტარო. Ნახოთ როგორ ხედავთ თქვენ ამ სამყაროში, სად ხართ, ვინ ხართ? Სად ხართ და ვინ ხართ? Ამოვიდა სიჩუმე. Ამოვიდა დუმილი, ამოვიდა სიჩუმე. Როგორ ხედავთ თქვენ სამყარო, როგორ ხედავთ თქვენ ერთ პატარა ორგანიზმს, პატარა ადამიანს, რომელიც სამყარო მოგავლინათ, როგორც ნამცეცი ამ უზარმაზარ სამყაროში, ხო? ბუნებამ რომ მოგავლინათ რაღაცა ისეთი პატარა ბობღავი პლანეტაზე, რომელსაც აქვს დიდი ამბიციები სიყვარულში, მატერიალურ კეთილდღეობაში, ამპარტაუნობაც გააჩნია თავისი. O, როგორ სიძულვილიც გააჩნია, თავის დაცვის უნარიც, თავის გადარჩენის უნარი, მოკლედ, ორგანიზმი, რომელიც ძალიან ისეთი თვისებებით გამოირჩევა, რომ აი, არ ვიცი რა, ოღონდაც თავისი თავი გადაირჩინოს. Ორგანიზმი ეგოიზმი, ამპარტავანი, დაუნდობელი. Არა, მე თქვენზე არ ვამბობ, საერთოდ ვამბობ ადამიანი, რომელიც მოევლინა სამყაროს, აი ასეთია, ასეთი თვისებები შეიძინა. Და რაც შეგეხებათ თქვენ, თქვენ ხედავთ სამყარო ასეთნაირად. Თქვენ ხართ მდუმარე, ჩაფიქრებული და საინტერესოა რა გაფიქრებთ. Ძალიან ჩუმად ხართ. უკმაყოფილო თავისი ცხოვრების. Რატომ? Ამ პარტავნების ბრალი ხომ არ არის? Იქნებ ვერ მიაღწიეთ იმას, რისი მიღწევაც გინდათ? Იქნებ არ ხართ კმაყოფილი იმისი, რაც გაქვთ? Ესეც პატიმოყვარეობის ნიშანია, პირველი პატიმოყვარეობის ნიშანი. Რასაც ცხოვრებაქ თავაზობთ, იმისი უკმაყოფილო ხართ. Ვნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? თქვენს ყოფას როგორ ხედავს? О, როგორ გსურთ რომ გაშალოთ ფრთები და გაარღვიოთ ეს რაღაცა, აი კარკასი, რომელშიც ხართ მომწყდეული. რომელშიც ხართ გამომწყდეული და გინდათ თავისუფლება. Და რა არის აბა ამ თავისუფლების მიღმა ერთი შეხედოთ? Სიყვარული. Სიყვარული. Სიყვარულში ვერ გზნობთ თავს კომფორტულად. Რაშია საქმე? Აბა ვნახოთ თქვენი პარტნიორი როგორ დგას თქვენს გვერდით, ვნახოთ. თქვენი პარტნიორი როგორ დგას? Თქვენი პარტნიორი არ ჩქარობს, ვერ გიგებთ ის საერთოდ თქვენ რაც გინდათ მასთან. Აი, ის თავისთვის მიდის, მიბობღავს თავის ინტერესებით, საერთოდ ვის აინტერესებს რა უნდა? Საერთოდ არ აინტერესებს ამას თქვენ რა გსურთ. Ეს ადამიანი ხედავს მარტო იმას, რომ თქვენ გიხარიათ მასთან ყოფნა, თქვენ გიყვართ და ასე შემდეგ. Ვნახოთ აბა რამდენად შეუძლია ამ პიროვნებას თქვენი გაბედნიერება. Რამდენად შეუძლია ამ პიროვნებას თქვენი გაბედნიერება? კი ბატონო, სულის მკურნალი არის ეს პიროვნება, თქვენი სულის მკურნალი, მაგრამ რა ვუყოთ იმ ენერგიებს, რომ ამ პიროვნებას არ გააჩნია საკმარისი ენერგეტიკა? Თქვენ ქაჩავთ მისგან ამ ენერგიებს, ქაჩავთ, ვერ გიძლებთ ეს პიროვნება. ვერ გიძლებთ. სუსტია, არ არის ისეთი ძლიერი. Ხო გესმით? Არ არის ისეთი ძლიერი. Შეიძლება ისე გამოფიტოთ. გულის ენერგეტიკული არხიო. ისე შეუძლია დიდი სიყვარული მართლა. დიდი სიყვარული შეუძლია, დიდი. ნახეთ. ემოციური პრობლემები. ძალიან ემოციური ადამიანი, გადაჭარბებული სამყაროს არაფერი არ უყვარს, ხო იცით? აბა ვნახოთ ერთი სადამდე მიგიყვანთ ეს ურთიერთობა თქვენ. Სადამდე მიგიყვანთ? თქვენ გაახშობთ თქვენი იზოლაცია. ნახეთ. გინდათ განთავისუფლება, აი ამ რაღაცა კარკასიდან, გინდათ განთავისუფლება, მეტი გინდათ, მეტი თავისუფლება,
Magram, am adamiantan, vera, vera, verpoulopt, tavisuplebas, verpoulopt, aimk makopilebas, ratskindatrom, ratskindatrom, miahtiot, când am adamiantan, arada ghepard, gindat, aiamaskvias rule, temperamentis, șeutav se blopa. Vergit sleptes pironeba. Da, is handahan am jobinepsu gavides, tkvenit chovrebidan, nahot, handahan unda dasveneba. Akamovida eseti informația, romuzat kvia siuhve. Zaris cizart gelas mepe. Kvenčan hartak, amarkanze. Zalen eseti uhvi energetikit. Inda ianis energie biat kvenši zalen uhvat, zalen, zalen, bevri gindat gela peri. Vera kontrolep kvenz vnebeps. Rațodo, harticit, ai aseti adamiani mecodeba, ai citromelic, romelic, bevri unda, alaperi. Tkven gagacinat, zalin se tim ciri, ezoterului codna, da, aramarto ezoterul cristianului codnat. Rom, rasac ktavazot, chovre, pa imisi, kmakopili ihot. Da, ușat sam, arom gargunat kverzhi, ho, imiti gagete, da, luci, ura, za goglimogli, ura, za gagete, anda limoni, tkvat, limonati gagete. Ese ar შეიძლება რომ რაღაცა კიდე მეტი და მეტი მოინდომოს ადამიანს. ამას ქვია ამბიცია. ამბიციურობა ძალიან ცუდი რაღაცა. ეს არის დამღლელი, ცით სულის დამღლელი, რაღაცა პატივმოყვარეობა, ამბიციურობა, სხვაზე მეტი ყოფნა, სხვაზე მეტი. Იმას რო აქვს მეც მინდა, იმას რო ყავს მანქანა, მეც მე იმაზე უკეთესი მანქანა მინდა, იმაზე უფრო ძლიერი, დიდი მანქანა მინდა, დიდი. Რომ აი რა ვიცი ქუჩაზე რომ მიდის, გაივსოს მთელი ეს ნახევარი და სხვა შევიწროვდეს. Მე სხვაზე უკეთესი კაცი მინდა. კი, როგორ არა შესახედავად, ფულიანი, მატერიალურად ძლიერი, რატომაც არა. Მე ხო კარგი ვარ. Მე ხო კარგი ვარ, მე ესეთი კაცი მინდა. Კი, მინდა, მინდა. Მაგრამ სად არის სულიერება? Ვინ ფიქრობს სულიერებაზე? Ვინც აი ესე ფიქრობს, რომ მეტი, მეტი, მეტი. მეტი, ყველაზე მეტი. Ეს არის ამბიცია. Ეს არის სულის მკვლელი, აი ესეთი მიდგომა შემოკარგებო. Როცა ადამიანი ცდილობს, რომ არა დაჟინებით უნდა ისე, როგორც მას უნდა, როცა არ გამოდის ისე, როგორც მას უნდა, უკვე აგრესია მოდის. Როგორ თუ ჩემი არ ესმით, ჩემი, მე ესეთი ვარ, ესეთი კარგი ვარ. Როგორ თუ არ ესმით ჩემი და როგორ თუ არ მცემენ პატივს და არ ვარ მიღებული. Ძალიან ამპარტავნება არის ცუდი სენი ადამიანისთვის, ძალიან ცუდი. Იმისათვის რომ თქვენ დაიოკოთ აი ეს ვნებები, უნდა იყოთ რელიგიური ან ეზოთერული ცოდნით უნდა დაკავდეთ. Და საერთოდ სამყაროსთან უნდა იყოთ დაახლოვებული, რომ ქონდეთ აი ეს ცოდნა, ეს სიბრძნე შემოგარგებო. Დაოკდით ადამიანებო, დაოკდით ეგოიზმი ჩაკალით თქვენს გულში, ეგოიზმი კლავს კაცობრიობას. Ნახოთ, აბა რა ხდება ერთი თქვენთან, რა ხდება. Აქ ჩანხართ თქვენ ადამიანი, რომელშიც ძალიან ბევრია ეს რაღაცა ვნებები და მეტი უნდა, თუმცა ძალიან კეთილი ხართ, იცით? Კეთილი ხართ და კიდევ კარგი რომ კეთილი ხართ. Კიდევ კარგი. Კეთილი ხართ და ვერ სასურავთ, იცით? Აი ისე ხართ რაღაც აი ამ სიკეთეში, აი ამ ვნებებში. ცოტა არ იყოს ვნებს თქვენს აი ამ მსოფლმხედველობას. Თქვენ თავსაც უკეთებთ სიკეთეს და სხვასაც. Ხართ გამცემი, ქველმოქმედი. Ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ბედნიერებას ახლო მომავალში. Რატო ჩანხართ ასე? თქვენ რასაც გასცემთ, გინდათ რომ მიიღოთ კიდევაც, გინდათ მეტი, მაგრამ არ არის ეს მეტი, უბრალოდ ვერ აუდის სამყარო თქვენს აი ამ მოთხოვნილებებს. Ანდა იქნებ გიფრთხილდებათ კიდევაც, რომ არ გაქვთ თქვენ აი ეს, რასაც ითხოვთ, აი ასე. გიფრთხილდებათ სამყარო, დიახ, თქვენ სულ სუფრთხილდება, რომ არ გაფუჭდეს, არ დაიღუპოს. განა ყველა იტანს აი ამ რაღაც კარგ ფუფუნების საგნებს და აი ამ ფუფუნებას, ფუფუნებაში ცხოვრებას ყველა ვერ იტანს. მაშინ უნდა ქონდეთ რაღაცა ისეთი მენტალურად უნდა იყოთ განვითარებული, რომ თქვენ გაუძლოთ აი ამ რყევებს, აი ამ სიამეებს, რომელიც ცდილობს, რომ სული გააფუჭოს.
Amitom ar vnatrop milioneps, amitom ar vshli arasodest aros jackpotis mogebaze. Arasodes. Arasodes avtkhov gmerts imaze mets, rats me mekutnis. Da emomtses gmertva imdeni, ramdenits me mekutnis. Tken chankhart ak galiashi absoluturat ragatsnerat shebojili. Titkos ar gishvebt. Diakh, tsarmoidginet ekhla tken rom gagishvat samqarom tkens nebaze. Ho daimkhobt qvelaper tavze da sheilba daiqopus kidevas tkeni suli. Amitom giptkhildebat daafaset es daafaset es samqaros zalyan uqvarkhart tken da giptkhildebat da qvelaperi mova tavis droze rotsa tkeni sulistvis ikneba es autsilebeli damijeret. Rats khteba ekhla tken chkhovrebashi zogi tsremli zogi isa zogi isa ეს არის ყველაფერი თქვენი სულიერი განვითარებისთვის, აი შებოჭილობაც, აი ეს რაღაცა თვითკონტროლი, აი ეს სულის და სხეულის რაღაცა თითქოს როგორ გითხრათ, აი ტკივილი, ტკივილამდე მისული რაღაცა სურვილები. Თავიდან ხო გახსოვთ, აი ეს არგანი ამოვიდა. ეს არის დაფიქრებული ადამიანი, რომ ისეთი ცხოვრება არ გაქვთ, როგორც თქვენ გინდათ. არ გაქვთ. Arada soret aies chovreba tkventvis dges misagebi tkveni sulieri ganvitarebistvis. Tken unda gaiarot ragatsa sapekhurebi da unda miagtsiot tken ragats sulier ganvitarebis ragatsa dones. Miiget is rats gakt dges didi sikharulit gmerts utkharit ovel dge gmerto madlot imistvis rats makt dges. Shen zrunav chemze samqaro. Samqaro shen zrunav chemze ise rogorc chemtvis aris dges saciro da autsilebeli. Dges madzle qualaperi imas rats chemtvis aris sakmarisi, rats chemtvis aris autsilebeli. Chemi jamtelobistvis zrunav samqaro didi madloba am qualapristvis. Qoveli dge chemtvis aris bednirebis momtani. Qoveli dge chemtvis aris სიმშვიდის მომტანი და მაყოფილების მომტანი და ეს ჩემი სული იყოს მაყოფილი იმისი რასაც სამყარო მაძლევს მეს მე და ღმერთო მადლობთ იმ სიმშვიდისთვის რასაც მაძლევ მე და ნახავთ თქვენ როგორ დამშვიდდებით ნახავთ აი თქვენი ცხოვრება დღეს რომ ასე გეჩვენებათ რაღაცა გალიაში ხო მოგეჩვენებათ თავისუფლებად იმიტომ რომ თქვენ უწესებთ თქვენს თავს აი ამ გალიასაც ამ ციხესაც და ამ თვითკონტროლსაც თქვენ არ ხართ თავისუფალი პირველ რიგში საკუთარ თავში იმიტომ რომ თქვენ გადიხართ იმ სულიერ განვითარების იმ საფეხურზე იმ ყოფებით როცა ადამიანი ვერ ძღება უნდა მეტი და მეტი ჩამოვთვალო ახლა კიდე რა გინდათ მეტი და მეტი გინდათ მეტი უკეთესი კაცი, უკეთესი უფრო მეტი სიყვარული, უფრო მეტი ის, უფრო მეტი ეს და აი ეს უკვე წარმოქმნის ერთთლიანობაში დეპრესიას. დეპრესია რა არის? სხვა კი არაფერი არ არის. დეპრესია არის უკმაყოფილო ადამიანის სინდრომი, უკმაყოფილო ადამიანის ფენომენი, დეპრესიული ადამიანი. ეს არის უკმაყოფილო ადამიანი, რომელიც ვერ აღწევს რაღაც თავის სურვილებს, ისე როგორც თვითონ უნდა. ვერ არის კმაყოფილი. აქედან მოდის დეპრესია, უკმაყოფილობა, აგრესია, ყაყანი. და როცა სხვაზე გადავანთხევთ ხოლმე, აი ამ ჩვენს რაღაც უკმაყოფილობას, ესეც აგრესია. ეს არის ენერგოვამპირიზმი, როცა ჩვენ უკვე ვიცლებით აი ამ დეპრესიისგან გამოწეული რაღაც იმას გვქნობთ, რა ქვია, ენერგიების დაცლას, ამ დროს ჩვენ სხვებისგან ვიღებთ ენერგიას. სხვას ვლანძღავთ, სხვას საყვედურობთ, ვწყენთ სხვას გულს ვტკენთ და ასეთნაირად ის ადამიანი სუსტდება და ჩვენ ვიღებთ მისგან ვქაჩავთ ამ ენერგიას ვქაჩავთ და იცით რა არის სხვისი ენერგია სხვას არ ადგება თქვენ არ გამოგადგებათ მაგეთად ჩემი ენერგია რატომ იცით ეს არის მიტაცებული ენერგია შეიძლება ჩემგან მიტაცებული ენერგია თქვენ ძალიან ცუდად დაგიტრიალდეთ და ძალიან ცუდად იმუშაოთ თქვენთან მიმართებაში ასე რომ ჩემოკარგებო როცა აგრესიის გადმონთხევას ან როცა საყვედურებს დააპირებთ, ცოტა დაფიქრდით, ისევ თქვენშია ეს პრობლემა და საკუთარ თავზე იმუშავეთ. აი ეს ჯობს. აი ეს მინდოდა მეთქვა. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. გაიშალა თქვენთვის ოშო ძენ ტარო და ეს ჩვენი საუბარი უფრო ფსიქოლოგიურ საუბარს გავდა, ვიდრე ტაროს გაშლას. დიდი მადლობა რომ მისმინეთ თავიდან ბოლომდე.
გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, თითოეულ თქვენი მოწონება აუცილებელი, როგორც ნუ რა ვიცი, ინფორმაცია მოგეცით, ჩემი რაღაცა გამოცდილება, თუნდაც ამ ინფორმაციის მიღებაში გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ, ცოტა უშო წინ დაროც გავშალეთ. Titlul tkveni like auțilebelia tarostvis tkventvis chemtvis ogort samotivatsiot rom qoveldghe ai ase sajarot gavshalot aro da vikakano dghesi ramden cherme sruliat usasqiplot tanats minda gisurot jamtveloba bednireba da kargatqopna visats mogesurobat personalurat taros kartis sheulamazeblat gashla sadats obyekturat rats amova imas getqvit Od amistvis unda iqot mzad, visats geshiniat unda mekontaktebit amastan dakavshirebit, imitom rom tarom itsis daprogrammeba. Esets gakhsovdet. Sajarot rom vshlime taros, ak zalyan bevr ragatsas vnikhbav, zalyan bevr ragatsas valamazeb. Mes ar damimalavs tkventvis. Ar damimalavs, imitom rom sheileba am informatsiam atasobit adamianis daprogrammeba sheileba gamoitsvios. Imitom rom sitqvas ak zalyan didi tsala. Მე ვიცი, ვაცნობიერებ, რომ აქ ადამიანები, რომლებიც შემოდიან ჩემს არხზე, შემოდიან და მშვიდდებიან ჩემი მოსმენით. Ეს არის ჩემთვის დიდი, აი სიკეთე და ეს არის დიდი, როგორ გითხრათ, მოტივაცია, რომ მე ადამიანებს სიმშვიდეს ვაძლევ ჩემი საუბრით. Კიდევ გეუბნებით, აქ ტარო აღარ არის, აქ უკვე ჩემი საუბარი მუშაობს. Სიტყვის ძალა, რომელიც ამშვიდებს ადამიანებს. Მადლობა ღმერთს, რომ მომცა ამისი უნარი. Კიდევ გეუბნებით, ვისაც გინდათ შელამაზებული ინფორმაცია, ნუ დამეკონტაქტებით და მოუსმინეთ საჯარო გაშლებს, აქ მიიღებთ თქვენ შელამაზებული ინფორმაციას. Ვისაც გინდათ უფრო სერიოზული, ობიექტური, პირდაპირი ინფორმაცია, თქვენს თვალწინ გაიშლება ტარო. Თქვენ იქნებით შემკითხველი, ამოვიღებ არკანებს და თქვენს თვალწინ გავშიფროთ. Აი ასე. Როგორც კარგ ინფორმაციას, ასევე გაფრთხილებებს, წყალქვეშა დინებებსაც გეტყვით, როგორ მოიქცეთ ამა თუ იმ სიტუაციაში, ამასაც გეტყვით და გაგაფრთხილებთ, ასე რომ საშიში მაინც არცეთ ვარიანტი არ არის და რომ თუნდაც ცუდი ინფორმაცია ამოვიდეს. Გეტყვით, გაგაფრთხილებთ, თქვენ უკვე წინასწარ შემზადებული იქნებით და ამ ინფორმაციით ეს ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით უკვე გაფრთხილებული. Აი ასე მუშაობს და რომ რითია ცუდი. Თუნდაც იმ ცუდი ინფორმაციის გაჟღერება, რატომ უნდა გამოიწვიოს ამან თქვენში გაღიზიანება? Რატომ? Მაგრამ თუ ადამიანი ჩემგან ელოდება მხოლოდ მაამებელ ინფორმაციებს, მაშინ ჯობს მდამირეკავთ პერსონალურად ტაროს გაშლის მოთხოვნით. Კარგით შემოკარგებო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. ტაროს გაშლები გაგრძელდება, სანამ ცოცხალი ვარ. Da იქნება ჩვენი არხი კიდევ დიდხანს. Მე ამის პირობას გაძლევთ. Იმიტომ რომ მე ასე ვეხმარები ადამიანებს, მე ესე მგონია, ტაროც რომ არიყოს, ჩემი საუბრებით ადამიანებს ვეხმარები. Მიყვარხართ, გაფასებთ, როგორც ჩემს მეგობრებს და ჩვენ ვაგრძელებთ ერთად მუშაობას, ერთად თანამშრომლობას, ასე ვთქვათ. Ჩვენი არხი, ეს არის საერთო არხი, ჩემი და თქვენი, ტაროს არხი. Მადლობთ რომ მიყურეთ. Ჩემი საკონტაქტო ტელეფონის ნომერია, მაინც ისე, გეტყვით 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, ვისაც სიმართლის გაგება სურს და არ ეშინია და უკან არიხევს და ყველაფრისთვის მზად არის, სიახლეებისთვის და აგრეთვე იმ იარაღის შეძენისთვის, ინფორმაციული იარაღის შეძენისთვის, რომელსაც მე თქვენ გაძლევთ ტაროთი, რომ თქვენ იყოთ გაძლიერებული, გაფრთხილებული და შეიარაღებული და აგრეთვე დამშვიდებული. აი ესე ვმუშაობ მე პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის დროს შემკითხველთან. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად და მინდა გისურვოთ სულ ლამაზი, ბედნიერი დღეები ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე. Და რაც თავარია, ისეთი დღეები ქონოდეთ, რომ ტარო არ დაგჭირვებოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.